როგორ გავიაროთ ვერიფიკაცია WhiteBIT-ზე? ვერიფიკაცია ბირჟის მომხმარებლების საიდენტიფიკაციო პროცესია. რეგულაციების თანახმად, ვერიფიცირება აუცილებელია და მოთხოვნილი ინფორმაციის შინაარსი დადგენილია ეროვნული ბანკის მიერ. თქვენ მიერ გაზიარებული ნებისმიერი ინფორმაცია დაცულია. დააჭირეთ ვერიფიკაციის ღილაკს, შემდეგ კი დაწყებას. მოამზადეთ იდენტობის დამადასტურებელი დოკუმენტი. დაეთანხმეთ ჩვენი მომსახურების წესებსა და პირობებს. მიუთითეთ მობილურის ნომერი და დაადასტურეთ ის მიღებული კოდით. აირჩიეთ დოკუმენტის ტიპი: ID ბარათი, ბინადრობის ცნობა ან პასპორტი. გახსენით კამერაზე წვდომა. მოიმარჯვეთ თქვენი იდენტობის დამადასტურებელი დოკუმენტი და მიჰყევით ინსტრუქციას. მოათავსეთ სახე ოვალში და გადაიღეთ ვიდეო სელფი. პროცედურის წარმატებით დასრულების შემდეგ შეავსეთ კითხვარი. შეავსეთ თქვენი დოკუმენტის დეტალები. მიუთითეთ მოქალაქეობა და დაბადების ადგილი. შემდეგ იურიდიული მისამართი. დასაქმების დეტალები, სამუშაო სფერო და დასაქმების წყარო. ასევე ყოველთვიური შემოსავალი და მოსალოდნელი ყოველწლიური ბრუნვა. შემდეგ პლატფორმის გამოყენების მიზნები, მაგალითად ინვესტიცია ან ვაჭრობა. ბოლოს მონიშნეთ შესაბამისი ველით თუ კი თქვენ ან თქვენი ოჯახის წევრი იკავებს რაიმე პოლიტიკურ თანამდებობას. სულ ეს არის. თქვენი დოკუმენტები დასადასტურებლად გაგზავნილია. ვერიფიცირებაზე პასუხს რამოდენიმე წუთში მიიღებთ. ნებისმიერი კითხვის ან პრობლემის შემთხვევაში დაუკავშირდით ჩვენს მხარდაჭერის გუნდს. დაიწყე კრიპტო ინვესტირება WhiteBIT-ზე.